ჩვენ ქმნით და ვაშენებთ დემოკრატიულ საზოგადოებას, ნებისმიერ მოქალაქეს და მით უმეტეს პოლიტიკოსს აქვს უფლება გაემიჯნოს გუნდს. Ამ შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ქართული ოცნებიდან წასულ დეპუტატებთან დაკავშირებით დასმული კითხვის საპასუხოდ განაცხადა. Პრემიერის განცხადებით ეს არის სტანდარტი, რომელიც ქართული ოცნების გუნდმა დაამკვიდრა ქვეყანაში. ღარიბაშვილმა ასევე აღნიშნა, რომ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ამერიკასთან, ევროპასთან ურთიერთობების გაძლიერებას, გაუმჯობესებას და ამ მიმართულებით მაქსიმუმს აკეთებს. Ვაშენებ დემოკრატიულ საზოგადოებას. Ნებისმიერ მოქალაქეს და მით უმეტეს პოლიტიკოსს, რა თქმა უნდა, აქვს უფლება. გაემიჯნოს გუნდს, რა თქმა უნდა, სამწუხაროა, მაგრამ მათ ეს გზა ირჩევს. Ეს მათი არჩევანია. შესაბამისად, მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ აი ამ პროცესს, გამჭვირვალე პროცესს, დემოკრატიულ პროცესს, არავითარ შეფერხებას არ შეუქმნით. Ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება, რომ ამ დემოკრატიულ საზოგადოებას სივრცეში ნებისმიერ კითხვა დასვას და ეს არის სტანდარტი, რომელიც ჩვენმა გუნდმა შემოიტანა ქვეყანაში. ქვენთან ერთად იყო სოზარ სუბარი, არის სვანი კაცი და თავის მშობლიურ არეში, კუთხეში არის ჩამოსული. ჩემი ინფორმაციით ბატონი არ არის, სორი, არა. ეს არის ტყუილი. მე როგორც პრემიერ-მინისტრი დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ამერიკასთან, ევროპასთან ურთიერთობების გაძლიერებას და გაუმჯობესებას. ამ მიმართულებით მე მაქსიმუმს გავაკეთე. აი ეს არის ჩემი პოზიცია.